Dres საზოგადოებაში, თავად საზოგადოებაში, ერთი წუთით პოლიტიკოსები, პოლიტიკური პარტიები გვერდით გადავდოთ, რეალურად არის თუ არა ის განწყობები და აი დაპირისპირების ის მასშტაბი, როგორც ეს ჩანს პოლიტიკურ დონეზე, ხო? Აი პარტიებს შორის ეს ჩანს, რომ არის დაპირისპირება შეურიგებლობა. ჩვენ საზოგადოებაც ასე გაყოფილია თქვენი აზრით. ჩემი აზრით შედარებით ნაკლებად არის უფრო გაყოფილი. ერთი რამის თქმა მინდა ბატონო ვახტანგ შეჯამებისთვის. Აი ქალბატონმა სალომემ პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა ახსენა ცნობილი ფრაზა არა და არასდროს. Მე მჯერა რომ თუ გვინდა რომ შევცვალოთ არა კით, პირველ რიგში სიტყვა შესაძლოა უნდა შემოვიტანოთ აი ამ კონფიგურაციაში. Რას ნიშნავს ეს? Ჩვენ ახლა ნაციონალური მოძრაობა და ძვირფასი ოცნების წარმომადგენლები ხელს ვერ ჩამოართმევენ ერთმანეთს და ვერ შერიგდებიან ვერანაირ კონფიგურაციაში. Არ გვინდა. Ჩვენ მოქალაქეებს გვაინტერესებს სხვა რამე, აი ის რაც ლევანმა თქვა, თავისუფალი სასამართლო, თავისუფალი მართლმადიდებლობა ზოგადად. ეს გვაინტერესებს, თორემ ივანიშვილი და სააკაშვილი შეხვდებიან ერთმანეთს გადაეხვევიან ეს. ეს ჩვენ არ გვადაგდებს. ვიცი. უყურეთ ტექნიკურად ეგრო რეფორმულ განხორციელდეს გარკვეულწილად ხელი ხელს ხომ და ჩამოართვან ხო ამ ადამიანებმა და ყველა პრინციპში ხო და შევთანხმდეთ რაღაც პრინციპებს ეს არის შეუძლებელი ეს ადამიანები ვერ ვართმევთ საბოლოო ჯამში ჩვენ ხელს ერთმანეთს სხვადასხვა სუბიექტურ ფაქტორებიდან აი თქვენ პარტიაზე ვთქვათ ხო აი აქ ახართ რატო ვერ ართმევთ ხელს მაგალითად ლევან ხაბეიშვილის პარტიას რატო არა ეხლა არა აი ვთქვათ პირდაპირ რა გიშლით ამაში თქვენ ხელს ლევანს რაც უშლის ხელს მე ვიცი ეს არის 20 ივნისი ხო თავისუფალ სასამართლოზე ჩამოვართმევ ხელს თავისუფალ სასამართლოზე პოლიტიზირებულ პროკურატურაზე ჩამოვართმევ ხელს ხო მე შეიძლება ჩემი წარმოდგენები მქონდეს და სხვანაირად უყურებდი მათსაც და მათ ლიდერებსაც ხო და მეგობრებო სხვა რა მანდოართ რა ჩამოვართმევ ხელს თავისუფალი სასამართლო იყოს თავისუფალი პროკურატურა იყოს მე ხალხმა გადაწყვიტოს იმაზე კი არ უნდა იყოს ხაბეიშვილს რა ხმები აქვს და რა მოსწონს და რა არა ხალხმა გადაწყვიტოს კაცო ის რა მოსწონს რა დოზით აი თორემ მე გახარია კობახი გახარია კობახიძეს მელიას იმაზე რომ თავისუფალი სასამართლო კონდეს დავასრულებთ თქვენ ხელს რატომ ვერ ჩამოართმევ ჩამოართმევ არა აბსოლუტურად გაუგებარი რა არის ის სასამართლო განყინებული არა პიროვნებები არის და ამდენი ხანი რომ ლანძღავ იმ ადამიანს და ბონას რო ეძახი რაც არ უნდა თავისუფლად იმას ხო არა ეგეც გადაახვანდია სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე ყველაფერი გადაახვანდა კითხოთ რა იქნება მე მოგიქნება რას ამბობ საინტერესოა აგერ ხელის ჩამოართმევა არ ვიცი მაგრამ აგერ რაღაცა ხო მიდის ურთიერთობა საკრებულოების ნაწილში თქვენ სადა ნაციონალურ მოძრაობაში. აი უპასუხეთ, მაინტერესებს მოგაპასუხოთ. ზეპა აი ბატონმა ლევანმაც ობიექტურად იკითხა. ზეპარტიულ საკითხებზე აბსოლუტურად არავისთან პრობლემა არ აქვს ხელის ჩამორთმების. ზეპარტიული საკითხი არის ნამდვილად თქო რუსეთთან ურთიერთობა მაგალითად ოკუპაცია, სასამართლო, დემოკრატიზაცია, ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ევროკავშირისკენ პირდაპირ ინსტიტუციურად სწორაცვლა და ასე შემდეგ. Ideași, ყველანი ერთი და იგივე პოზიციაზე ვართ, ხო? Რა თქმა უნდა, ამ ადამიანებთან ხელის ჩამორთმევა არა თუ შესაძლებელი, არამედ აუცილებელიც არის. ზეპარტიულ საკითხზე, როდესაც ადამიანებთან მანდ მივდიოდი, აი თქვენ რო კითხვა დამისვით, მანდ მიმყავდა ლოგიკა. შესაბამისად, აი სიტყვა შესაძლოაში ამას გულისხმობ. ჩვენ ახლა შეიძლება ყობახიძე სიყვარულზე ვერასოდეს ვერ შევთანხმდეთ, იმიტომ რომ მე ჩემი წარმოდგენები მაქვს, ანუ მის ღირებულებებზე, ფასეულებებს თუ კი რამე გააჩნია საერთოდ. მაგრამ სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე, თუ საჭირო გახდა, აი ამ ზეპარტიულ საკითხებზე მასაც ჩამოვართმევთ. მას კი არა, მასზე უარესებს ჩამოვართმევთ, ანუ ხელს. თუ სახელმწიფოს ინტერესები ამას მოითხოვს და ჩემი აზრით ეს არის ძალიან მარტივი ჭეშმარიტება, რომელსაც და აქსიომა, რომელსაც დამტკიცება აბა ბატონი ვახტანგი სულ მაგას ამბობს და გველაპარაკეთო და მე მგონია ბატონ ვახტანგს არავისთან არა აქვს ხელის ჩამორთმევის პრობლემა მაგრამ ამის მიღმა რა ხდება აი რატო აი გამოვარდი რატო აი თქვენ იც რა გაგვიგულებია რა ზუკამათობთ ეხლა რომ კობახიძე რო არასოდეს აი რასაც ლაპარაკობს არასოდეს ამაზე რო არ წამოვა, რასაც ბატონი ვახტანგი ლაპარაკობს, რასაც ლევა, არასოდეს ხო? ანუ ხელისუფლება აკლია, მთავარი კომპონენტი აკლია ამ ფასამ. არასოდეს არ წამოვა, ისეთ პირობებს გიყენებს და ხა ჩვენ ზივარდავთ. თქვენ ართმევთ ხელს ერთმანეთს, მაგრამ იქიდან არ არის გამოწვლილი ხელი. აბსოლუტურად მესმის, რასაც ამბობს. სწორი შენიშვნა და აქცენტი.